საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. Ramden Hans იქნებოდა გრიგოლ ორბელიან დაღესტანში. Დამთავრდა აღმოსავლეთის ომი, სხვანაირად ჩვენ ვიცით როგორც ყირიმის ომი, ევროპისთვის აღმოსავლეთის რუსეთის იმპერია დამარცხდა. Მანამდე თბილისში გარდაიცვალა ნინო ჯავჯავაძე. Ერთ წელიწადში 17 წლის გარდაიცვალა გრიგოლის ძმისშვილი ალექსანდრე. Ერთადერთი ვინც დარჩენილი იყო ზაქარიას ოჯახიდან და დარჩა მარტო ქვრივი კეთევანი. გრიგოლი უკვე ყველანაირ ომობეზრებულიც არის უკვე, მაგრამ სახელი თავისა შვება, ესე იგი წინ მოდის. Სრულიად მოულოდნელად მისთვის ტოვებს დაღესტანს. Სრულიად მოულოდნელად ეს. Მისი ბრალი არ არის, რაც არ უნდა დიდი კაცი იყო. Სახელმწიფო საქმეში, მაინც პატარა კაცი ხარ, ხელმწიფესთან შედარებით, ხო ეს ვიცით რა. მოხდა ეგეთი ამბავი, რომ მაგ დროს უკვე ჩვენი მთავარმართებელი არის ბარატინსკი. გრიგოლის დიდი მეგობარი და მოყვარე კაცი და გრიგოლისგანაც დიდაც, დიდად ესე იგი შეყვარებული კაცი და ბარატინსკის უნდოდა იყო ეგეთი ალექსანდრე ვრანგელი. Დიდი გენერალი პეტერბურგში და აი ვრანგელი რო იყო, მერე მახნომდა წითლებმა რომ სივაშზე და მოკლეს იმის წინაპარი. ხო და იმპერატორს უთხრა რომ ეგ ვრანგელი მჭირდებაოთ რაღაცა მოკლედ, უნდოდა რომ ქუთაისის გენერალ გუბერნატორად დაენიშნა. იმ ვრანგელმა იფიქრა, იფიქრა და დაეზარა და ბარატინსკის მოწერა არის ემილიანა, არა მაქვს მაგისტრად. ბარატინსკიმ დანიშნა გიორგი ერისთავი, მორიგი გიორგი, გიორგი რევაზის ძე ერისთავი, მეტსახელად სტარიკა. ბანკოს მოყვარე კაცი, გრიგოლს აქ წერილებში, ზოგჯერ ჩვენი სტარიკასავით დავიძახებ, ჩერვიამი ხაძი ჩორტ, ჩერვიამი, ესე გულებს გამოდი, ეშმაკეულოაც. ეს დანიშნა, მაგრამ პეტერბურგში სეირნობისას ახალგაზრდა იმპერატორი ალექსანდრე მეორე შეხვდა ამ ვრანგელს, მეტი არ გითოდა. Უთხრა, თქვენ კიდე აქ ახართო? ანუ ამას გონია რომ ეს უკვე დანიშნულია და ემან აირიდა როგორც იყო. მალე წადით თქვენი ჭირმეთ, აეხმარეთ ჩვენ ბარატინსკის კავკასიის შემომტკიცებაში. სინამდვილეში ეს შამილის ბოლო წელიწადია რა და ვრანგელს რო უთხრა ეხლა ეს ხელმწიფემ გადაწყვეტინა, ჩაალაგა, წამოვიდა, ჩამოვიდა და მაგისთვის თანამდებობა აღარ არის. იფიქრა, იფიქრა ბარატინსკიმ და კასპის მხრის სარდლად დანიშნა რეალურად დაღესტნის სარდლად და რამდენიმე თანამდებობა კიდე მიუერთა და ერთ-ერთი იყო გრიგოლის. და გრიგოლს მოსწერა, ჩაბარგდი და წამოდი საბოლოოდ, აღარ არის დრო რო უკვე ქვეყნის მართველობაში. წამოვიდა თბილისში ამდენი წლის შემდეგ, აღარავინ არ ყავს, ორი ქვრივი ძალი ყავს და ერთი ძმისშვილი გიორგი დარჩენი, რომელიც ჯერ პატარა 5 წლის არის. ჩამოვიდა და მიიღო თანამდებობა. რჩევის უფროსად დანიშნა ბარატინსკი, მთავარმართებელ საბჭოში თავმჯდომარედ, მაგრამ ეს არ არის მთავარი თანამდებობა. როცა ბარატინსკი აქ არ იქნება, კავკასიის გამგე, კავკასიის გამგე არის გრიგოლ ორბელიანი. ეს კარიერულად და ძალიან დიდი წინსვლა არის ხა, რაც არ უნდა იგი დაღესტანში გმირი იყო, ამღელნდობა. ჩამოვიდა თბილისში და დაიწყო ლექსების გამოქვეყნება, რა ქვია, მოიცალა ამისთვის, რაღაც მოთხრობებსაც კი თარგმნი და მაშინ უკვე ცისკარი დაარსებულია და ივანე კერესელიძე ცისკრის რედაქტორი, ეს
განსაკუთრებული კაცი და ძალიან. Უჭირს ცისკარს, უჭირს ფინანსურადაც უჭირს და სურამის ციხე დაბეჭდა მაშინ და ნიჭერენ. Цимбирзликит дарчеба да. Григор ძალიან დაეხმარა. Ეს არის ჩემი ჭკუით მისი ყველაზე დიდი საზოგადოებრივი საქმე, რაც გაუკეთებია ცხოვრებაში, რომ კერესელიძე დაჭერას გადაარჩინა და რაღაცა სამსახურიც უშოვა კანცელარიაში, ხელფასი კონდეს და თან ჟურნალი აკეთოს. Ანუ საქმეების კეთება შეუძლია რომელია. ყაბლანი ხო ყავს ბიძაშვილი ცოცხალი და იმასთან ძალიან შეხუმრებულია და ეუბნება ის დასცინის, რომ შენ ეგეთი ხარ, ეგეთი ხარ, თავი მაღლა გიჭირავს, აღარ ეუბნება რა, ეს თავის ორდენებით. ხო, მე ორ წელწადში გენერალ ადიუტანტს, რა ქვია, ინფანტერიის გენერლობას იღებს უკვე, იმას იქით არის, რა ვიცი. ბევრი აღარაფერი მარადისობამდე, მაგრამ ნუ იმას ვერ იღებს, რასაც მიიღებენ ბარატინსკი და სხვები და სხვები, რამდენიმე კაც, ფელდმარშალი ეგ ვერ ხდება. ხო, ვერაც გახდება აღარ არის ომებში და შამილაც უმისოთ არის უკვე დატყვევებული ღუნებში არა, ერთ წელწადში ეს ხდება. ასე ეძახიან შამილას თუ ჩემო უპატივცემულობა კი არ არის ამ დიდი კაცს. შამილას უწერ, შამილა დაუტყვევებია წერილებში გახარებული. თან საქმე რო გითხეთ, ეხა ბევრი არა აქვს. არაფერი და ამდენი ნაწვალები რო აქვს მთელი ეს წლები რომ მამულები უნდა გაყონ ორბელიანებმა როგორმე და ყველას თავისი დარჩეს, ამას ახერხებს ამ დროს. იმხელა თანამდებობა აგრო და დროცა აგრო ამ კაბინეტებში ევლა და ბოლო-ბოლო იყოფა ამ საგვარეულოში ეს. დიდი ამბით, დიდი შეთანხმებები და ამით ამაყია. ხო და ეს ყაფლანი დასცინის ღურმე აშაყიდებს და ცხვირი მაგრა გიჭირავს შენც ეხა ეს ახარა აქვეა. რომის იმპერატორისა და ესე აჩვენებს სამ თითს მარჯვენა ხელზე. ეს სამი თითი რა არის ვიცი? ვერაო, აი ამ სამი თითით ახლა კალამს ავიღებ, გრიგოლი სამელნეში ჩავწერ და დავწერო ყაფლან აცლანეზე ორბელიანი ციმბირსიქით რო ქვეყანა იქ დაკარგეთ სამუდამოდ. აი ამ ბეჭედს დავარტყანა, ვეღარავინ ვეღარ გიპოვის. აი ეს არის ეს სამი თითიო. თან ამაყო ძალიან დიდი ძალაუფლება აქვს, მაგრამ მეორე კაცია რეალურად ეს არ უნდა წარმო ჩვენ ჩვეულებრივ გონიათ თბილისის და ქუთაისის გუბაზე და ყუბანი წამათი ასაკონტროლო და ყველაფერი ეს კავკასი ერთია და დიდია. უზარმაზარი ტერიტორია, კაზაკების პრობლემები შემოდის, გადასახლებების, გადმოსახლებების. მე იქ პეტერბურგში როგორც კითხეთ, შამილსაც ნახულობს და სიცოცხლის ბოლომდე ოთახში უკიდია შამილის სურათი. ეს ძალიან ისეთი უცნაური რამ. აი დარბაისელი კაცი ყოფილა შვილო ვიღაცას წერილს. მოუყევი რადეც ინოპარაკეს. კაბინეტზე უნდა ვიცოდე, ადრე ყვებოდი ილიას კაბინეტი, რით იყო მომხატული და რა სურათები ეკიდა იქ. ამასთან კიდია შამილი, ბარატინსკი, ვარანცოვი. კაბინეტში ეს სურათები აქვს რა. ასე არის, არც უნდა მეტი არაფერი, სხვაობაც ეგ არის, მაგრამ ამ დროს ხდება ერთი ამბავი. ბარატინსკი ხო ავათარი წითელი არი აქ თუ დაგარა უბედურებაშია და უნდა წავიდეს ევროპაში სამკურნალოდ, ეს იმპერატორმაც უფლება მისცა და ეს რომ მიდის ბარატინსკი, რჩება გრიგოლი. გრიგოლი არის კავკასიის სრული გამგებელი ამ დროს. ორი წელიწადი მეტი გრძელდება, ეს ბარატინსკი ვერც ჩამობრუნდება აქ, მე იქ სკანდალის და ავადმყოფობის გამოც და მოდის ახალი. მაგრამ მანამდე ეხლა როგორც წერს ბარატინსკის ყველაფერს გრძელ წერილებს წერს, ანუ მიმდინარე ამბებს ახსენებს, დიდი პოლიტიკური ამბებია რა, ასე ვთქვათ. ეს არის მუხაჯირობის დრო. უბიხებსაც კი ხვდება, იმპერატორი წერს მილიუტინს, სამხედრო მინისტრ იმპერატორს, დრო გაყავთო მაგათო. მაგრამ ნუ პირდაპირ ხმლით არ მიდის რა აფხაზი, იმიტომ მისი გადასაწყვეტი არ არის იმპერატორი წყვეტს. ნერვი მერე წლები გადის ესენი რომ მიდიან ამბობს რომ ბიჭო ის წებელდელები მომწონდნენ რომ წებელდა როგორ წებელდა ხო ცალკე ფენომენი იყო იქ კიდე. მაშინ სანამ ეს მუხაჯირობა და სხვა ხალხია სხვანაირი. ჩერქეზები სუ აი ამ იმაშია მიმოწერაში ისეთ ცუდ სახელმწიფო საქმეს ასრულებს რა. ანუ თვითონ გამოდის როგორღაც რბილად ამ მოკლედ ამ ხალხებთან. ეს ხალხებთან, მაგრამ შედეგი იცის და ისინი რას აპირებენ, ისიც იცის.
და იმპერატორიას აპირებს ესეც იცით ამის მიხედვით მოქმედებს. ეს გძელი ცალკე ამბავია ხო, მაგრამ დაუბრუნდეთ ამას ეს ქართველურ შეგებებას სტუმრების. მომავალი ჩვენი ესე იგი მთავარმართველი ვინც იყო ამის 20 წელიწადი ბარატინსკის მერე ვინც მოვიდა მიხაილ ნიკოლაევიჩი და ბრავალ შულიანი კაცი და ნიკოლაი ნიკოლაევიჩი. ჩამოდიან აქა და მიყავთ ყარაიაზე სანადირო. ყარაიას ველზე გაკეთდა თბილისი. თავის ლამაზი ხალიჩებით, კარვებით ჯეირანის გამორეკვა, ნადირობა, თოფისკრა, დიდი кейფები, ვინ იცის ზუთხი საიდან მოდის ხიზი, მაგრამ და თვითონ არ არის ამის ორგანიზატორი, მაგრამ ხელმძღვანელი მასპინძელი თვითონ არის, არ არის ბარატინსკი. ესენი გადარეულები წავა. რიგოლეტოც კი ყარაიას ველზე ნამღერ ოპერა რიგოლეტოა, ნამღერ ნათამაშებს ნამუსიკარი. ასეთი, ეს მაშინ, სხვაში მაშინ იკიდებს ეს ფეხზე. თორე გრიგოლთან სახში რომ მიდიოდი სადილზე, მე უნარგი ამბობს, სადილები არ ქონდა განსაკუთრებული, საერთოდ ხელმოჭერილი კაცი იყო. იმ ილიაზეც დაწერა და ილიასო ბევრად ისეთი სადილები ქონდა რა თქმა. მაგრამ ასე ამბობს, როგორც იმას ქონდა მარტო ქართული კერძები ილიას, ამასაც წერილია ლევან მელიქიშვილს წერს. ქართულ ჩიხირთმაზეთ გეპატიჟების სადილად მეტი არაფერი იქნება. აქ არის ბევრი ანეკდოტი ამასთან დაკავშირებით, რომ შუა სადილია და შემოვა ეს სოლომონიკა და ღვინო გათავდა. დიმიტრი ღვინო გათავდა, ეს არაფერს არ ამბობს. ადიცუტეი და ის არ მიდის. ვინება ღვინო გათავდა, ღვინო გათავდა და დაუცხებდა ლანძღვასო. მე რატომ ლანძღავ ჩვენ ხო არავსო, თქვენც კარგად ვსვამთ, იმიტომ თავდება ესე მალე და ხო ყიდულობს უკვე, აღარაფერ მეურნეობა არ აქვს, მარტო ხელა კაცია და ამოიღებდა ფულსო და გავარდიოდა. გავარდი და მიაგინებს ამან. ამ ბიჭს და რატომ აგინებო, გასულ თქვენ ხელში დამთავრდაო ესე უნდა. იმიტომ გაგინებო, რომ ფულსო გაძლევა, აბა უნდა შემოგაგინოთ ამან. აბა და შენო კიდევ სირაჯთან რომ მიხვალო, ფულს რომ მიცემო. შენც იმას მიაგინეო. ასეთი საკ რა მარტო ხელა კაცის ესა. არა თანამდებობა ჩამდე. მე წელს დიდი ხალისი და ბიჭო 62 წელს ავიყავა და თავარ მართებელს არ კიცოდნო და რა არ შეყობაში ვიყავი ყველასთან ათუ წერილით ათუ ლაპარაკით ეს ქალებში საქვს ეს დახვეწილი წერილები აქვს არ შეყვა ამ ხრი ვიღაცა ქალს წერს თქვენი ერთგული ვარ გრაფინიას ვიღაცა რუსისას თქვენი ერთგული ვარ სიკვდილის კარამდე მაგრამ თქვენი ქმრის მოყვანილობა რო გამახსენდება არანაირი საშუალო შანსი არ მაქვს. რაღაც აი ესეთი ძალიან მოხდენი რაღაცებს ურტყამს ხოლმე ამ პირქუში ხელობის დროსაც რა ქვია ეს ჩამოასახლე გაასახლე. ნუ ბარატინსკი არ ბრუნდება, მაგრამ უგზავნის წერილებს თან ეს რა დროა იცით უკვე მოვიდა დრო რუსეთში გააუქმდა ბატონყმობა და კავკასიაში უნდა გააუქმდეს და ვაი ეს არის ვაი არავის არ უნდა ახალგაზრდების გარდა. და ნუ ერთი კაცია კიდე ცალკე დიმიტრი ყიფიანი, აი საბჭოს წევრია მაშინ, თავარ მართებლის. ითხოვენ რუსები რომ თქვენი აზრები მოგვახსენეთ თავადაზნაურობის და ასეთი სახელმწიფო ტექსტების დამწერი ერთია დიმიტრი ყიფიანი და ჭკუითაც ერთ კაცს შეუძლია რომ მიუდგეს ახლა. იქ კრებებია ესენი არიან ილია ჯავჯავაძე და ღოღობერიძე და ისინი ჩამოსულები. ეს ნამდვილი ამბავია ხმლით რო გაიწიეს მაგაზე. ქუთაისში იმაზე გაიწიეს. სუ ის არის რა ქვია რა. იმერე დასავლეთ საქართველოში კიდე უარესი ხდება. აქ მერე ეს წლები გრძელდება და აქედან ურთიერთობას აყალიბებს დიმიტრი ყიფიანთან ასეთ უცნაურს ახლოს, მაგრამ იცის რომ ეს არის საქმის კაცი და ის და გრიგორს უცნაურობა ის არის უყვარს ეს თავის ქვეყანა. ის კი უფრო უყვარს რაღაც, მაგრამ ეს უყვარს ეს და უნდა და არის ადამიანი რომელსაც აი ფეოდალიზმს იქით არაფრის გაგონება არ უნდა. სულ ლაპარაკობს სწავლაზე უნივერსიტეტებზე, ისწავლეთ ისა ესა, მაგრამ ფეოდალიზმს იქით არა, უნდა ვიყოთ ჯორბელიანები, მუყრანსკები, აკმე ანდრონიკაშვილი, ესე უნდა ვიყოთ. იმიტომ რომ ჩვენ მოვიტანეთ საქართველოს აქამდე ესე თulisek მერე წერილებში წერს სიბერეში რომ ესე უნდა მოგწეოდნენ რომ ჩვენ ქართულ თავადობას ესე უნდა მოგწეოდნენ. ეს ქვეყანა ჩვენი მოტანილიაო ხო და მთელი ეს რუსეთიც ხო ჩვენი მოყვანილია აქ. ესე უნდა მოგვექცენ რომ ჩვენ
ეს მერე ბრაზდება დიმიტრი ყიფია ერთხელ დაწეს მე მე ეუნება გადამაყენეთ და ჯერ კიდე ბარატინსკია იქ კალთანეს და ტიკ დამალული და ის წერს რომ იქ ყიფიანი გადააყენე მოაშო იმან იცის ვინ არის მტერი ვინ არის ქართველი იმან იცის გრიგოლ ზართულიან ეგენი ხალ გრიგოლ არის თავისიან აი რუსებს ტერმინი აქვს ეგეთ ნაშ ეს დღევანდელამდე მოდის ეს ტერმინი ეს თაჟი ნაში ვიზაც სიტყვია ის იმას მიაჩნია იმ შობლიურად და ესეთებშია გრიგოლი და მთელი მისი სამეგობრო დიმიტრი ყიფიანი კი თანამდებობები დიდები სავეტნიკის დაცკი ყველაფერი რითაც დაამთავრა მრავალი წლის შემდეგ მოგეხსენებათ რაც დამართეს ამის ეშინო და ილია ჯავჯავაძე რომ ამბობდა ეს გაუბედავი კაციაო გამოცანებში გრიგოლი ზუსტად იცოდა მაგალითად მოკლედ ეს ბატონყმობა არ დეპუტაციები დგება მეფეს მიუწერთ იძახიანეს თავადები ქართკახეთში უბედურება ამას ახსნა აქ თავის ისინი იძახიან ყველაფერი გადავა ვაჭრების და მევახშეების ხელში და დამთავრდა საქართველოს დამთავრდა თუ მიწა მე გრიგორი წერს კახეთში ვენახი არ არისო სომხის ვაჭრის იმაში რო არ იყოს ჩადებულიო მე იმ ბანკზეც იმიტომ ნერვიულობს უ დადეს იმ ბანკში მაგრამ არიო თქვენო პულს კი აძლევთ ამ ხალხს გაღატაკებული თავადაზნაურობა და ეს მის რაღაცა პატრიარქის შემოდგომა ეს მის თავში ხდება განადგურება იმის რასაც მთელი ცხოვრება შეხარეს და იმაზე ძვირფას რაღაც არაფერი არ აქვს აი ეს 10-15 საგვარეულო და ამათი ისტორია ერთად რომ მოდის ბაგრატ აი ერეკლესთან ერთად რომ მოდის ეს მიხეილ ნიკოლოზიძე რო ჩამოდის, ხა გრიგორი ორი წელი განაგებდა ამ ქვეყანას. 300,000 ბიჭო ჯარი მყავს ტოპქვეშო. ნათესავებს არ დაждდება დასალევა და ამაყობს. თან ერთგვარი ისიც აქ განშვებაც რო მის ცხოვრებაში ჩდება ის რა ადრე რაც არ ხერხდებოდა კურორტი. კოჯორტაბა ხმება და იქ ნათესავებთან არის ამხულობით და არის მთელ აგვე ამაში. ეს ძალიან მოწონს. ძალიან მოწონს იქ და ჰაერი და შუბლის განგრილება როგორც ის ეს არის მისი შვება საერთოდ საქართველოს მაშინ ნახულობს ბეთანი ბეთანიაში ხდება და ნახულობს თამარის ფრესკას და დიდ შტარ თამარი გიორგი მესამე ლაშა როგორც არის ეს და დიდ შტაბს დიდებას თო ახდენს ეს როგორც რუსები იყვნენ ა ხოდა მერე 20 წლის მერე წერს იმ თავის ლექს და ფსევდონიმით აქვეყნებს ივერია საცოდა ფსევდონი როგორც მაშინ აჟანყების დროს ფსევდონი ახლა რაღაც უბრალო გლეხურ გვარს აწერს აღარ მახსოვს მევედე მალევე მუშა ბოქულაძეს აქვეყნებს რომ ერთი დასცინეს როდის აკეთებდი მაგას მუშის და საცხალი კაცის ბედი აინტერესებს მაგრამ ეს მერე ხდება რო ჩამოვიდა ისა გრიგოლი რა თქმა უნდა მოიხსნა ეს პალნამოჩიები როგორც იტყვიან ეს კავკასიის პირველი კაცი და თბილისის გენერალ გუბერნატორად დანის თანამდებობა ესეთია მშვიდობიანი საქმე არაფერი გააკა მაგრამ ბედიც ეგ არის მაგისი რომ ის რო წავა და ესენი სულ დადიან ესე დიდი თანამდებობა ხან პეტერბურგ წავა 3 თვეა იქ 4 თვე მაინც გრიგოლი რჩება პირველ ადამიანად რა და თან უკვე როგორ არის ის 60 გადაბიჯებულია და ყველანაირი საზოგადოება რაც კი კავკასიაში ფუძნდება ჩვენ ვიცით ჩვენი პატრიოტულები რომელიც მეરે ფუძნდება რა და მანამდე რაც არის კავკასიელ ქალთა ერთობის კომიტეტი რაღაც ის ყველაფერს თავმჯდომარეს არის უკვე აი პენსიისკენ მიმავალი კაცია ხო აი ხელფასი აქ 10,000 ეუნება ბიჭო ეს ეხა მოვაწესრიგო ცხენი ვიყიდოთ ის აი ძახი გიორგი უნდა გაზარდო ეს ახის ამაზე ესა გიორგი არის მაგის მიზანი და უნდა რომ გაზარდოს ძალიან კარგი და განსაკუთრებული ესე ტრაგიკული კაცია ის რაღაც ამ დროს ხდება თბილისის ცნობილი ბუნტი აჯანყება მარტო აქალაქში ესე ეს მიხეილ ნიკოლოზე წასულია თორე ნუ კი ქალაქ გენერალ გუბერნატორია მაგრამ არ შეიძლება იმდენად რა საერთოდ ჯეროდა ამის რომ ჯეროდა დაელაპარაკო და მთელი ცხოვრება ასე აკეთებდა რა ქვია თუ პირდაპირ რომი არისო და ანუ სამხედრო საქმე მართვა შეგირაკეთებ მაგრამ აი საბოლოოდ მიდიოდა იქამდე რაც რომ გაეკეთებია ცუდი რა ქვია და რაც არის უსიამო ხალხისთვის ესე იგი მაისის ბოლოს გამოვიდა კანონი თბილისისთვის ახალი
გაიზარდა გადასახადი ამის ყველაფერზე. Ანუ მაგალითად ქუჩაში საშენი მასალის დაწყობაზე გასამაგდა ემაზე. Აუთხო ცხენის ბაჟვისა ცხენი ყავდა გადასახადი. Და რა თქმა უნდა ღვინოზე. Ეს მეორენაირად აღოჭვევ ეძახით ყარაჩოღელების ჯანყი, იმის ჯანყი, სირაჯების ბუნტია ეს წინამძღვრებში. Ღვინოზე შეიკრიბა ქალაქი. Ორ სამ დღეში ვიღაცემა დაიწყეს გადახტა, მაგრამ რაც არ ქონდა თო ხალხი როგორ გადაიხდიდა, მე უნარ გიაწევს. გაზაფხულიდან გაიდროათ ბუდეს. ამოვიდნენ მოედანზე. Ყოველი რევოლუცია მოგეხსენებათ რატუშის წინ იწყება და ესეც და ამოვიდაო ეს ამოშავდაო ეს თბილისი თავში შავიტანის ამოსთკაცები ხო იცი ყარაჩოღლური და გადახსნილი დაშლუბები მთელი ქალაქი იქ არის მედუქნე არ არის ყარაჩოღლური არ არის კინტო არ არის იქ არ იყოს და რასლავსკი პოლიციის უფროს მე რა უკნა ამას 20 პოლიციელია მეტი კი არა მოვიდა გრიგოლიც რომ იფიქრა რომ ქალაქში სახელი ქონდა ხო და ისე და სახელი ქონდა იცით ეს ლოპიანებო და ამბები და ჯამჭი მელქო და მოხამბაზი და ყველაფერი ვიცით ეს თბილისის და მოვიდა და სიტყვა უთხრა და მაგ გრიგოლის მიმართვის ფორმა იყო შვილო შვილებო ყველას ასე ეუბნებო და კაი ახალგაზრდობი და ეს ბატო ბატონ კაცურიც არის ესა და შვილებო ცხენის ბაშო მეც ვიხდი აქ მოხდა ის ცნობილი ანეკდოტი ამხელა კაცი ვარო, ამდენი ნამსახურიო და ცხენის ბაშს მეც ვიხდიო და მაშინ დაუძაღა კინო. მე შენ ცხენებს ინახავ და მე ცხენი მინახავ, ჩვენ შორის განსხვავება აღარ არის და მე ჩაუთვალეს რომ არ უნდა გასულიყო. მან რო ყოფილიყო ხე მიხეილ ნიკოლოზე, ხო არ გავიდოდაო ხალხთან. Და წამოვიდა იქენა. ვერაფერი ვერ ქნა და ხალხში თან გავრცელდა შარი რო ეხლა ქალამნის ჩაცმა წაგვიკრძალესო, ყველა მჩქმები უნდა იყიდოთო. აი ესეთი ხმები, ყველა მწათვალე უნდა გაიკეთოს. 1000 რამე ჯარში უნდა გაგვიყვანონ, ხო იცით, ბრბო არის და დიდი მღელვარება იყო. იმ დღეს მოხდა უბედურება, რომ შევარდნენ ქალაქის თავის სახლში და ბაშბეუქოვი მოკლეს. და სახლი გადაწვეს და არბიეს და წავით წამოვიდნენ. ეხლა ამან რო შეხედა გრიგოლმა ეს ტრადიცია როგორ ხდება ეხა ჩვენ ამ ქალაქში ბერჯერ არ გამოვა ახლო მახლოდან ჯარების დაბარება დაიწყო ეშინია რომ სოფლებზე არ გადავიდეს დაიბარა რამდენიმე ადგილი და მუხროვანიდანაც კი წამოვიდნენ კოჯრიდან ნაწილი ქალაქში შემოიყვანა ჯარი დიბა გათენდა და დუქანი არ გაღებულა სამჭედლოში ის არ დაცემულა არაფერი და მოვიდა დეპუტაცია გრიგოლთან და უთხრეს რომ შეგვიმცირეო. ამან თქვა მე როგორ შეგიმცირო იმის არის რა ქვია. თავარ მარტებლის ის არის და მე ხელკვეიტი ვარ. მაშინო იმას მიგიწერთო თუ გინდათ. იმას წაიღეს ეს პასუხი და იქ მოსე კოლოტაშვილიო თავარი კაცი ესე იგი შეკრებილები არიან ხოჯევანქზე, ბებუთან ძოლ სასაფლაოზე ვიცით ეს რა ადგილიცა. ხო და რა იტანეს პასუხი არ მოეწონათ იმათ და გამოუძღვა მოსე და წამოვიდნენ ქვებით და ეს როგორც თბილისური კრივის წესი წამოვიდნენ რა და ხიდზე რომ მოვიდნენ ჯარი დაახვედრა რა და როგორც იქიდან ქვები წამოვიდნენ აქედან ტყვია წავიდნა ორი კაც მოკლე შვიდი დაიჭრა დაშალეს რა მეორე დღიდან სიწყნარე იყო დაიჭირეს ესე თავები მე როგორც ხდება ხოლმე ასეთ მართლობს მერე ამბობდნენ რომ თავისუფალი ხალხი, ესე იგი ახალი აზროვნების ხალხი, მაგასთანო პოლიტიკური ანგარიშები არსებობს, მაგრამ მუშა ხალხს ტყვია ესროლავ თავის საყვარელ ხალხში. სხვები ამბობდნენ რომ რბილად მოიქცაო კიდევ, იმიტომ რომ სხვა რო ყოფილიყო სხვანაირად იზამდა და ამანთან საპასუხოდ ესროლავ მოკეთეს დრამების გამართლება, ესეთი ცოტა ესეთი რამეა ხო, მაგრამ ერთი რამე მოხდა რომ პეტერბურგის გაზეთებში დაწერეს რომ ეს პოლიტიკური აჯანყება იყო. და ამაზე იმუშავა ძალიან ბევრი რომ გამოეცალა ამისთვის პოლიტიკური სარჩული და არ ყოფილიყო აი რაღაც რეპრესიის უფრო სხვანაირი ტალღა ამ ქალაქზე ვიდრე ეს მოახერხა ამასობაში ისიც დაბრუნდა ამას მოყვა დიდი რეფორმა მართლობაში და ქალაქის სამხედრო გენერალ გუბერნატორის თანამდებობა გაუქმდა და გრიგოლ ორბელიანი გახდა პენსიონერი და თბილისის კომენდანტს წერილი მიწერა გიგზავნით ორ ბუტკას ჩემი სახლის წინ რო იყო და ერთ ჩასავო ისო
ნაშთ ჩემი ძველი დიდებისა და დიდი თანამდებობისა. Იმ დღიდან გახდა პენსიონერი და კერძო პირი, მაგრამ იქიდან ახალი ცხოვრება დაიწყო. Კიდევ მე უნარგია კარგად წესო, 14 წელი ცოცხა, 14 წელი წერაო იმის მე. თქვა მაგრამ არის.